ასე ამბობენ, რომ ჯობიაო ნემსკავზე დაჯდეო, ვიდრე ნემსზეო. კაცი ეხლა ვინც თევზაობს, ხო, ის ნარკოტიკისკენ უფრო აღარ იხმარება, სხვა ინტერესები უჩნდება, იმიტომ რომ თევზაობას სხვა ურთიერთობები აქვს, უფრო ჯანსაღი, ვიდრე ნარკოტიკი. თევზაობას მთელი წინ მდევი პროცესი აქვს რა, მომზადება, გეგმების დასახვა, სად წავიდეთ, როგორ წავიდეთ, მერე იქ ვისთან მივიდეთ ღამე, ვისთან გავათიოთ, სად ვიქეიფოთ, პური სად ავჭამოთ, დრო სად გავატაროთ. ნათქვამი არის ესეთი რამე, თუ თევზაობა სამსახურში ხელს გიხილით, თავი დაანებეთ სამსახურსო. ე ბიჭო! დაარტყა რა. დაჯდა? შევიდე წყალში. მოტები ხო გვაქვს? არ ზის, ზის, არ ჯანჯრა. ლეობი დაიწყო, შენ გაიხადე რა. კაცებში ეგ ენერგიას გაძლევს რა, მაგარ ენერგიას, აი იმენა დადებითად განმაწყობს, მაგრამ რო გამოვდივარ ხოლმე ეგრევე ფეხზე რო გაიყიდე, ბალახზე გაივლი, მთელი უარყოფითი რაც გაქვს მიაქვს რა მიწას რა. და იმენა მაგრა ვჯდები და ვიტუმბები მაგითი, მაგრამ ძალიან ხშირად დავდივარ. აი სამსახურის მერე ხო შეიძლება ყოველდღე არა, მაგრამ აი სამსახურის მერე 5 საათზე თუ გავთავისუფლდი, ეგრევე ვგაზამ. კონკურენცია არსებობს ტრაბახში რა, საძმა კაცო რო ხართ, ვინ უფრო დიდს დაიჭერს რა. ტრაბახი კი არა, უფრო შეჯიბრის მომენტია და კონკურენციას ვერ იტოვებ. ეხლა ის 800 გრამიანია, რო ჩავალ იქა ვიტყვი კილოიანი დავიჭირე მეთქი. ერთი რო ვითევზავ და ერთ ცალი თევზი რო დავიჭირე, იქიდან შემდეგ უკვე შემიყვარდა ეს. იგივე სპორტის სახეობაა, ესე ვიტყვი რა. როცა დრო გვაქვს გამოვდივარ და ვთევზაობთ. და ამით ვერთობით ძალიან. შეიძლება კვირაში სამჯერ, ოთხჯერ, შეიძლება ერთხელ, შეიძლება კვირაში არც ერთხელ გააჩნია დროს. უკვე ორი წელია რაც ვთევზაობ და ეს არის გართობის ერთ-ერთი ყველაზე, როგორ ვთქვა, აწყნარებს ნერვებს. თან ძალიან. ნერვიული ადამიანი აქ სპეციალურად აქ მოდის ხოლმე, რომ ცოტა გაერთოს. არის ჩვეულებრივი ტივტივა, დომკა, ანუ ფსკერზე ჩააგდებ და ელოდები ხელის მოყენებით, როგორ ვთქვა, ეს შეიძლება ითქვას. არის კიდევ, რა ვიცი, არის პაპლაუკებია სხვადასხვანაირი, ეს ტივტივები სხვადასხვანაირი არის. ვანკას ტანკას ეძახიან, იმას მარტო ზღვაზე იყენებენ, რა ვიცი. არის ბევრი. აი ეს არის ჭია, თეთრი ჭია, რომელიც ამ ჭიაზე მოდის, ესე იგი, გარკვეული თევზი. არის კიდე წითელი ჭია, არის კიდე ტური. არის ესეთი პრიმანკებს ეძახიან, პატარა ლიფსიტების მაგვარია, ოღონდ პლასმასის სატყუარა არის, ესეთი სატყუარებიც კიდევ. მთავარია ვინ დაიჭერს ბევრს, რა თქმა უნდა და დიდს.